Oké, staan we zeker met mijn robot zombie. Er is fantasie, er is altijd aan mijn ship. Browser, Sebas. Baro, galgo, baro, baro. Mokkele, recht hierbij. Dus ik ga het zo te recht hebben. Mappi, ga ook het. Eerst hier is het eerste maar hier. Na geen poetskiru waar is, zoals. Hoe heet dat maar zo'n didi? Maar toen dat iemand was, zei wat Piper hier. Piper zag het hier, poetski naar toe is, dus op de beurs Dan marginale boetje bij. Ik ga dacht even, Romel meer te brouwleren. An Leon zei ik neem aan tik zeg. Als Leon hier kwam, ik neem niet tik hier. Tik ga dacht even, nu thal is al goed. Ja, nu daar iemand Romel me mag boetje. Dan nu ik paal met Romel boetje ik neem bij. Mag ik hem bij? Mooi zo. Misschien, anuschien nu daar iets goed. Ja, dat niet. Gewoon. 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 Ik heb het niet. Ik heb het niet zo goed als ik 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 het niet zo goed als Oh, star, Marjuna Helix, Marjuna Helix, dat is het. Ja, ik heb het telefoon. Zo, ga ik het doen? Ah, ja, ik heb het niet. Zo, ga ik het doen? Ja, ik heb het doen. Ja, ik heb het doen. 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 Ik heb het Missen we samen boetsen daar Oh, ga dan voor die dan, tja. Kari, opa, ik ga weer. Otri. Opa. Daar is het eigenlijk bij de toetsing. Ik heb het gadget zonder Steven. Mocht ik dat zeggen, dat is het commentaar. Shit, kun je zit Dat is idee. Ik ga het niet doen. Ik heb het niet gedaan.
ისე იხეჭე მი? მოდი მოდი ვაფშე მაქსიმალურად აქტიკენ და ვგებდი რომ იმენა ვერ დავინახო. აუ კენდეს შემდგავა, ისე ჩეთერობა. აა და ვაფშე არ ჩანს ის ხარე? არ ჩანს ხო, მაგითან ხარია ჩანს. ანუ ის ჩანს მარტო გამყოფი ზოლი ცოტათ. იმისა დავდგი. კაი, ისე მე დავიბანე, დავიბანე მე. მოდი ვარ, ოკეი. კაი, მე ვიცადეთ იქნები. ბა. აა რა დაო? ოჰ, კინო კაი არ გამაგთ. ერთი იყო? ხო, ერთი. ეს მეორე. აა. სამი. ხო არ გადაო შენ? აქ რომელი შეხარ? თი ფელმე დამთავრდა. 4 სამი იყო ხიჯერ. ამთან ის რომ ვარდება რა ცუდია, მაშინ რომ არ დამეჭიროს და არ გავარდე საერთოდ. ოთხი ხო არ გადაო? ამასად იქნები? ხო არ გადაო, აქ რა გინდა? ნინო ჩი. აი, ხო დიდია და პიქსი. პირველი უზე მიპოვა ფანტასია მეგოშ დაინახეთ. ნუ მარტი ესე რა. აი, და ტიკი. ხუთი უნდა ვიყო, ხო? ხო, მეგე დეგა. ამ სულ ვითამაშოთ სამჯერ რა. ეხლა ჩემი მეორე იქნება დეგა. საერთო ჯერში. ხუთი და ოთხია ჯერ. ხუთი და ოთხია კი, ბაზარია და. პირველი ვის? შიტ, კაი რა, რა ნუდა იქ დაიმალებოდი. იმენი ჩიტო, თა როსაშიშია ბიჭო, რო არ დაგეჭიროს და არ გამოვარდე იქიდან. ხო რა, მაგალ მაგიტომ მომივიდა მაშინები რა. ხო. ვერ გამომოძავე, რა არ გამოვიდე. და დავფრთხილობდი და მაგიტომაც გამოვიდა თამაში. ბა, მე კიდე ო მოკლე, ხი მოკდი? არა, არა, ფერი არ ვიმჩნევ. აა, ორია კლი. რატო იყავა? ჩორს ვიყავ რა. Просто მიდარმეს ჩორს ვიყავ. გემოდი შეგარი. მაინც მაინც მომავა. შეგარი შე. აა, ეგე, დავა, დავა. დავა, დაიმა. დავა, გედელთან. ობა. აა, ხო, ვაფშე არ ჩანს ე. ჩითრობა იყო ფანტესა. დავა. ზადავა. ზათხა ის მალე? დავა. მოდი, მოდი, ხო, მოდი. წავიდა, მოდი ვარ. კიდე პირველი ვეზე ხა, უყურე. ვერასდროს ვერ მიყავ ნინა. ობა, ეს ერთი. ორი? ეს ორი. სამი. ეს სამი. აჟა, ორი თუ. აი, გიხარი. შანსი არ აქვს. ხო, ისა. ხო, yes. ხუთი დამჭი. yes. აუ, ჩიმი, ესე მოხდა. ცხრი ხუთი. GG. ბიჭო, რთულია, აი. იმაზე რთული არის, გონი ბროკი რო ეძებდა. აა, ვახ ლეონი დაამუღამე რა მაგარი იქნება? ხო, რა, ლეონს ის აქვს, თან ხრება და რაღაც ჩიტირბო. აი, ღეთა კი? მაიცა სადა გვაქვს ტიკი. და ჭი ბარემ რედის და იქ გავა. არა, ვიმო. დავიდა. დავაი, დავაი. ო, ეს არის მეორე. მეორე ბი. ნიხე ფანტასის მეორე რაუნდი. აი, მეზე და მეზე და ხუთი წავა, ხუთი წეხელი. აჰა. ხუბა. დავიდა. იმენა გასუფთავდა ფაქტიურად. მეც ერთი ამას ჩავიგებ ესე. აი მიდი. აჰა, სიო. ჩაიგან. ვენდან. გავი. ჩერა დაიმალო. აი ხა დაიმალო. აი მე. მე აი ხა იმენა შენაძრებს კითხულობ სად იმალები. არე, არცე იკითხო. შეიძლება მივიჭა. არცე იკითხო. ისე ვაკეთებ. კაი, ისე მიდი. აი მოდი ვარ. ოკეი. ეხა უყურე. აქ აღარ დაიმალებოდი. მიდი 4 1 1. აჰა. შეიძლება დღეს აქტიმა 2 2. ისე ვიგ დაიმალე ბიჭო? 3. ხო არა. მიდი 1-ის გამაზე და 9-ში. არა, მაინც მაინც ის იქნება. სა მე 9-ში. Yes. Yes. 9-ში. შემ ადგილაც ვიცავ იმალა ბიჭო. ჩიო ბაგამუყენი. და ეხა ბოლ თამაშია, ხო? ვერ წეკით. ხო, ეხა გადამწყვეტი რაუნდები დაიწყო. ბაც. ახო ლაიქები აუცილებლად და სხვა ერთ-ერთი ჩელენჯებსაც გადავიღებ. წავიდა. მიმზადდა რეგარი. რედი, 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 გო, გო. გუიბა. შეიძლება ცენტრში ნახე, მდინი ერთი. ნაუდა. კარგი. სადაა გაჭიტი? აა, ძალიან დაგვიენ. კეთო, ანუ შედავები არ ამოხსნა. ოი მი. ეე, რა შე, ეე, ხედავ, რა თურმე გორარი. ხუთი მინდოდა და შემთხვევით იქ გაიწევს.
მე ჩიტირება მოხდა. ხა ავტობუსი როლი გადარჩი. სიო, წავიდა. კაი, დაიხუჭე? ანუ მიდი, სიო, გავახიდო. მიდი. ოპა. კაი, მოდი მე ხა. პირველი ზეო ტიპო ხარ, მაგარი. სიო, სიო, იმენა სუპერ ადგილი ვარ. ბონუსი მიქნება პირველი ზეო ტიპო. ხა, ეგ იმენა. სიო? დავაი. ამოვედი. აი, ვიცი, აი. აკ ვინმე? ერთი. ორი. ხორხადაო შენ. სამი. სამი. რა ცუდი ადგილებია. აი, მე. აუ. სამი. არ მინდა, აღარ მინდა. აუ. ბიჭო. შენ მაგნო, მე ცეზე. სამი გამა. როგორ გამიმართ? გამაზრები იწება, ხო? არა არა 4-იო, ანუ რამ დასრულები რა? სა 4-იო. 13 მაგ. ნიჯბი 4-ში გიპოვა. აი მე. ეხა პირველი ვიზა დამიჭირო. ოპედი იქნება, დავა. აუ პირველი ვიზა მიპოვა რა, მოხდებოდა ეყო და ყველაზე დაძაბული მომენტი შეიქმნა. სიო, ზევითასანად გურები. ზევითას მეხედე კაი. ზევითას მომენტი დავა. ბა, ბა. ნუბა. Оба. Оба. О. Ага, тайхсын. Боло, боло, боло. Чё, я уйди. Всё, если он дай мне, ну, рай. Всё, мега чекинда дай мне, а теперь я чан. Сэто уйма, хахо, дам зайти, он дай. ვიღაც გიყურებს თელი თამაშია. წინ ეს არ ნახა ვიდეო. შემოგზავნილი ხავს ხა ვიღაც ტელეფონი და ხა შეიძლება მე უნდა პოსპექტრია. გადა ჩეთეროს. შო, წავიდე დავიმალე. დავა, მოვიდე. კაი ხნა. შო. ვიცი რა იქნება, დავაჭი. აი იქნება. ერთი? არა. ოო. ორი? მე სამი ნიჩია თუ წაგება ნიჩია თუ წაგება აბა ზევი ზევი ხარ ხო არა გასაკვირი არ ვარ გული ოი მოხრა ზევი ხარ აუ აუ მე მკითხე უფრო გაგიფრთულა საერთოდ უფრო რაღაცა უფარაი ისე ჩოვი მარჯი ხახნო ლაიქები ყოლავარენჩი 1500 ლაიქი გინდა და გამოშორება შემდეგი ჩელენჯები. აბაკი. ოკეი, შეგითემებია. გიშტობებით ამით. შემდეგ ჩელენჯები. აბაკი, დროებით.